მუხლი 162. იმპორტის თანხა და დრო. Importis dros, importis tanharis, jami. A. Sabajo ghirebulebisa. B. Importisas gadasahteli, gadasahadebisa. A. Mumsahurebis ghirebulebisa. Dereges gareshe. Romelits am kodexis asamuzda mechun mete muhlis, meotre nazilis mihedu tituleba, sakonlis importis nazilat. Sakonlis importi horciel deba machin, rodesat sakonelis sakartolos sagadasahadu kanon deblobis mihedu tibegreba, angatavisuplebuli romarkopiliko dai begreboda importis gadasahadi. Pirs რომლის წინ აუწყვეტი 12 კალენდარული თვის განმავლობაში დასაბეგრი ოპერაციების მიხედვით დეკლარირებული და ბიუჯეტში გადახდილი დღგ-ის თანხა გადააჭარბებს 200.000 ლარს, უფლება აქვს გადავიდეს იმპორტის დღგ დაბეგვრის სპეციალურ წესზე. საბაჟო საწყობში მიწოდებული უცხოური საქონლის იმპორტის შემთხვევაში. Თუ A. Საქონლის იმპორტი და მიწოდება არ არის დღგ-საგან გათავისუფლებული, იმპორტი იმპორტისას თანხას გადასახდელი დღგ-ის თანხას გადაიხდის იმპორტის თანხიდან გამომდინარე, ხოლო იმპორტის მიერ საბაჟო საწყობში უცხოური საქონლის შესყიდვის ღირებულება და საქონლის იმპორტის თანხას შორის დადებითი სხვაობის თანხა დღგ-ით დაიბეგრება უკუდაბეგვრის წესით. B. საქონლის იმპორტი გათავისუფლებულია დღგ-საგან, ხოლო საქონლის მიწოდება დღგ-ით იბეგრება. იმპორტის მიერ საბაჟო საწყობში უცხოური საქონლის შესყიდვის ღირებულება დღგ-ით იბეგრება უკუდაბეგვრის წესით. G. საქონლის იმპორტი დღგ-ით იბეგრება, ხოლო საქონლის მიწოდება გათავისუფლებულია დღგ-საგან. იმპორტიორი იმპორტისას გადასახდელ დღგ-ის თანხას გადაიხდის იმპორტის თანხიდან გამომდინარე. Importi წარმოადგენს სასაქონლო ოპერაციას. Სასაქონლო ოპერაციაში საქონლის მოქცევა ხორციელდება დეკლარირების საფუძველზე, რაც წარმოშობს კუთვნილი გადასახადების გადახდის ვალდებულებას. Importis gadasakhadi dabegvra nishnavs importis gadasakhadis gadakhtis valdebulebis deklarirebis saphudzvelze tsarmoshobas. Tavis mkhriv deklarirebis momenti sheidzleba aremtkhveodes deklaratsiis shevsebisa da sagadasakhado organosatvis tsardgenis momentts. Importis dros importis tankha sheidzleba iqos jami. Საბაჟო ღირებულებისა, იმპორტის გადასახდელი გადასახდელებისა, საქართველოში გადასახდელი დღგ-ის ჩაუთვლელად ან დღგ-ის გარეშე მომსახურების ღირებულებისა. Მუხლი 163. ექსპორტი, რეექსპორტის თანხა და დრო. ექსპორტის, რეექსპორტის დროს. Exportis reexportis tanha aris sabajo ghirebuleba. Sakonlis exportis reexporti khortsieldeba mashin, rodesats khdeba deklarireba sakonlis exportis reexportis sasakonlo operatsiashi moktsevis shesakhe. Exporti და რეექსპორტი წარმოადგენენ ჩათვლის უფლებით დღგ-საგან გათავისუფლებულ დაბეგვრის ოპერაციებს. Exportis reexportis დროს, exportis reexportis თანხა არის საბაჟო ღირებულება. Exportis თუ reexportis თანხა რაოდენობისა დაბეგვრისათვის მნიშვნელობა არ აქვს. Რა შეეხება დაბეგვრის ობიექტის განხორციელების დროს, ის წარმოადგენს იმ მომენტს, როდესაც დეკლარირების გზით პირი განაცხადებს საქონლის მიმართ ექსპორტის სასაქონლო ოპერაციის გამოყენების შესახებ. Მუხლი 164. Საქონლის დროებითი შემოტანა. Დროებითი შემოტანის თანხა და დრო საქონლის დროებითი შემოტანა განისაზღვრება იმ კოდექსის მიხედვით, რომლის დროსაც. A. Საქონლის დროებითი შემოტანის თანხა ტოლია დროებითი შემოტანის საბაჟო დეკლარაციის რეგისტრაციის დღეს ამ საქონლის იმპორტში მოქცევის შემთხვევაში. Ამ კოდექსის 162 მუხლის პირველი ნაწილის A ქვეპუნქტით განსაზღვრული იმპორტის თანხისა. B. Საქონლის დროებითი შემოტანა ხორციელდება მაშინ, როდესაც საქონელი საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობის მიხედვით იბეგრება ან გათავისუფლებული რომ არ ყოფილიყო დაიბეგრებოდა იმპორტის გადასახადით. Საქონლის დროებითი შემოტანა ხორციელდება მაშინ, როდესაც საქონელი საქართველოს საგადასახადო კანონმდებლობის მიხედვით იბეგრება ან გათავისუფლებული რომ არ ყოფილიყო დაიბეგრებოდა იმპორტის გადასახადით. Დროებითი შემოტანის სასაქონლო ოპერაციაში საქონლის მოქცევა წარმოადგენს დღგ-ით დასაბეგრ ობიექტს. Საქონლის დროებითი შემოტანის დასაბეგრ ბაზაში ჩართული იქნება საქონლის სატარიფო ღირებულება, აქციზი, იმპორტის გადასახადი და შერეული ოპერაციის კომპონენტი მომსახურების თანხები. Მუხლი 165. საქონლის მიწოდების ადგილი. Თუ საქონლის მიწოდების პირობა ითვალისწინებს ტრანსპორტირებას, მაშინ საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება ტრანსპორტირების დაწყებისას საქონლის ადგილსამყოფელი. Სხვა შემთხვევაში საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება საქონლის გაცემის ადგილი. Ელექტრო ან თბოენერგიის, გაზის ან წყლის მიწოდების ადგილად ითვლება ამ საქონლის მიღების ადგილი.
საქართველოდან ექსპორტის შემთხვევაში ამ საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება საქართველო. Საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება საქონლის გაცემის ადგილი, მაგრამ თუ საქონლის მიწოდების პირობა ითვალისწინებს ტრანსპორტირებას, მაშინ საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება ტრანსპორტირების დაწყებისას საქონლის ადგილსამყოფელი. Საქონლის მიწოდების შესაძლო შემთხვევებია: ა. მიწოდება ტრანსპორტირებით და ბ. მიწოდება ტრანსპორტირების გარეშე. Თუ ტვირთი საქართველოდან გადის, მაშინ რა თქმა უნდა იქნება ორმაგი დაბეგვრის პრობლემა. Რაც შეეხება მეორე, აქ საკითხი რთულდება თუნდაც იმიტომ, რომ მასში ხდება არა მარტო მოძრავი ნივთები, არამედ სხვა სახის ქონებაც. Ამ შემთხვევისაც მიწოდების ადგილის დადგენა კანონმდებელმა დაუკავშირა საქონლის გაცემის და არა მიღების ადგილის ცნებას. Გაცემაში იგულისხმება საკუთრების უფლების გაცემა, რომელიც თავის მხრივ მოიცავს ფლობის უფლებასაც. ელექტრო ან თბოენერგიის, გაზის ან წყლის მიწოდების ადგილად ითვლება ამ საქონლის მიღების ადგილი, ხოლო საქართველოდან ექსპორტის შემთხვევაში კი ამ საქონლის მიწოდების ადგილად ითვლება საქართველო. მუხლია 66. მომსახურების გაწევის ადგილი. Ამ კარის მიზნებისათვის მომსახურების გაწევის ადგილად ითვლება: ა. ადგილი, სადაც მდებარეობს უძრავი ქონება, თუ მომსახურება უკავშირდება უძრავ ქონებას; ბ. მომსახურების ფაქტობრივად გაწევის ადგილი, თუ; გ. ტვირთების გადატანის ან გზავრთა გადაყვანის ადგილსამყოფელი ტრანსპორტირების დაწყებისას, თუ მომსახურება დაკავშირებულია ამ გადაზიდვებთან; დ. თუ მომსახურების მიმღებ და გამწევ პირთა ადგილსამყოფელი სხვადასხვა სახელმწიფოშია, მაშინ მომსახურების მიმღები პირის რეგისტრაციის ადგილი ან მართვის ადგილი, ან მომსახურების მიმღები პირის მუდმივი დაწესებულების ადმინდებარეობა, თუ მომსახურება დაკავშირებულია უშუალოდ ამ მუდმივ დაწესებულებასთან; ე. იმ პირის ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების ადგილი, რომელიც ეწევა მომსახურებას, ამ მუხლის მიზნებისათვის ელექტრონულად გაწეული მომსახურებას განეკუთვნება; ა. ვებგვერდის მიწოდება, ვებპოსტინგი, პროგრამებისა და მოწყობილობების დისტანციური ტექნიკური მომსახურება; ბ. პროგრამული უზრუნველყოფა, შესაბამისი განახლება; გ. გამოსახულებების ტესტებისა და ინფორმაციის მიწოდება მონაცემთა ბაზის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის მიზნით; დ. მუსიკის, ფილმებისა და თამაშების, აზარტული თამაშების ჩათვლით მიწოდება; პოლიტიკური, კულტურული, ხელოვნების, სპორტული, სამეცნიერო და გასართობი პროგრამების ტრანსლაცია და გაშუქება; ე. დისტანციური სწავლების მიწოდება. მომსახურების გაწევის ადგილი არის ადგილი, სადაც მდებარეობს უძრავი ქონება, თუ მომსახურება უკავშირდება უძრავ ქონებას; ა. ქონების აგენტებისა და ექსპერტების მომსახურება; ბ. სამშენებლო საქმიანობის მომზადებისა და კოორდინაციასთან დაკავშირებული მომსახურება; გ. არქიტექტურისა და სამშენებლო საქმიანობის ზედამხედველობის სამსახური. მომსახურების გაწევის ადგილად ითვლება მომსახურების ფაქტობრივად გაწევის ადგილი, იმ შემთხვევაში, როცა მომსახურების მიმღებ და გამწევ პირთა ადგილსამყოფელი სხვადასხვა სახელმწიფოშია. მომსახურების გაწევის ადგილად იქნება მომსახურების მიმღები პირის რეგისტრაციის ადგილი ან მართვის ადგილი, ან მომსახურების მიმღები პირის მუდმივი დაწესებულების ადგილმდებარეობა, თუ მომსახურება დაკავშირებულია უშუალოდ ამ მუდმივ დაწესებულებასთან. თუ რეზიდენტი არარეზიდენტს გაუწევდა მომსახურებას, მაშინ გაწევის ადგილი იქნებოდა არარეზიდენტის სახელმწიფო. საგადასახადო კანონმდებლობა უშვებს ელექტრონულად გაწეული მომსახურების შესაძლებლობასაც. ელექტრონულად გაწეულ მომსახურებას განეკუთვნება: ა. ვებგვერდის მიწოდება, ვებჰოსტინგი, პროგრამებისა და მოწყობილობების დისტანციური ტექნიკური მომსახურება; ბ. პროგრამული უზრუნველყოფა და შესაბამისი განახლება; გ. გამოსახულებების, ტესტებისა და ინფორმაციის მიწოდება მონაცემთა ბაზის ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფის მიზნით; დ. მუსიკის, ფილმებისა და თამაშების, აზარტული თამაშების ჩათვლით მიწოდება; პოლიტიკური, კულტურული, ხელოვნების, სპორტული, სამეცნიერო და გასართობი პროგრამების ტრანსლაცია და გაშუქება; ე. დისტანციური სწავლების მიწოდება. დღგესაგან გათავისუფლების მარეგულირებელი წესების გადასახადებისაგან გათავისუფლება. მუხლი 167. გადასახადისაგან გათავისუფლება და მისი გამოყენების წესი. დღგესაგან გათავისუფლება არსებობს ჩათვლის უფლებით და ჩათვლის უფლების გარეშე. ოპერაციის გათავისუფლება ჩათვლის უფლებით გულისხმობს, რომ ოპერაცია არ ექვემდებარება დღგეს დარიცხვას და გამოიყენება ჩათვლის უფლება. ოპერაციის გათავისუფლება ჩათვლის უფლების გარეშე გულისხმობს, რომ ოპერაცია არ ექვემდებარება დღგეს დარიცხვას და არ გამოიყენება ჩათვლის უფლება.
გადასახადის გადამხდელს უფლება აქვს დასაბეგრი ოპერაციების მიმართ არ გამოიყენოს ჩათვლის უფლების გარეშე დღგ-საგან გათავისუფლება, რაც გულისხმობს, რომ დასაბეგრი ოპერაცია ექვემდებარება დღგ-ს დარიცხვას და მიიღება ჩათვლა. ამ უხლის მეოთხე ნაწილში აღნიშნული უფლების გამოყენება გადასახადის გადამხდელს შეუძლია: ა. საგადასახადო ორგანოსათვის მიმართვის შემდეგი საანგარიშო პერიოდის პირველი რიცხვიდან; ბ. უფლების გამოყენების დღიდან 12 თვის განმავლობაში ყველა დასაბეგრი ოპერაციის მიმართ; ამ უხლის მეოთხე ნაწილში აღნიშნული უფლების გამოყენების შემთხვევაში; ა. საგადასახადო ორგანო ვალდებულია გადასახადის გადამხდელი გაატაროს რეგისტრაციაში; ბ. გადასახადის გადამხდელი ვალდებულია დაბეგროს გათავისუფლებული ოპერაციები და ამ კარის მიზნებისათვის ასეთი ოპერაციები აღარ ითვლება ჩათვლის უფლების გარეშე გათავისუფლებულ ოპერაციად; დღგ-საგან გათავისუფლების გამოყენების წესი განისაზღვრება საქართველოს ფინანსთა მინისტრის ბრძანებით. გადასახადის გამოანგარიშების დეკლარირებისა და გადახდის წესი. მუხლი 169. დღგ-ს განაკვეთები. დღგ-ს განაკვეთი შეადგენს: ა. დასაბეგრი ბრუნვის ან საქონლის იმპორტის თანხის 18%; ბ. საქონლის დროებითი შემოტანისას ამ კოდექსის 164 მუხლის ა ქვეპუნქტით გათვალისწინებული დროებითი შემოტანის თანხის 0.94% ამ საქონლის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე ყოფნის ყოველ სრულ და არასრულ კალენდარულ თვეზე, მაგრამ არაუმეტეს საქონლის დროებითი შემოტანისას დროებითი შემოტანის თანხა 18%-ისა. დასაბეგრი ბრუნვა არის საანგარიშო პერიოდში განხორციელებული დასაბეგრი ოპერაციების საქონლის ექსპორტისა და საქონლის რეექსპორტის თანხის ჯამი. დღგ-ს პროცენტული განაკვეთი არის 18%. ჩათვლის უფლებით გათავისუფლებული დასაბეგრი ოპერაცია არ წარმოადგენს 0% დასაბეგრ ოპერაციას. საქონლის დროებითი შემოტანისას დღგ-ს განაკვეთი შეადგენს დროებითი შემოტანის თანხის 0.94%. ამ საქონლის საქართველოს საბაჟო ტერიტორიაზე ყოფნის ყოველ სრულ და არასრულ კალენდარულ თვეზე, მაგრამ არაუმეტეს საქონლის დროებითი შემოტანისას დროებითი შემოტანის თანხის 18% უკუდაბეგვრის წესით დასაბეგრი ოპერაციის დროს. დღგ-ს განაკვეთი შეადგენს ასეთი ოპერაციის თანხის 18%. საანგარიშო პერიოდში განხორციელებული დასაბეგრი ოპერაციების საქონლის ექსპორტისა და საქონლის რეექსპორტის თანხის ჯამი არის დასაბეგრი ბრუნვა. მუხლი 170. ბიუჯეტში შესატანი დღგ. ბიუჯეტში შეტანილი დღგ მოიცავს: ა. დასაბეგრი ბრუნვიდან ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას, რომელიც განისაზღვრება როგორც სხვაობა დასაბეგრ ბრუნვაზე დარიცხულ დღგ-ს თანხასა და ჩასათვლელ დღგ-ს თანხებს შორის; ბ. საქონლის იმპორტისას ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას; გ. საქონლის დროებითი შემოტანისას ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას; დ. უკუდაბეგვრის წესით დასაბეგრი ოპერაციიდან ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას. ბიუჯეტში შესატანი დღგ მოიცავს საანგარიშო პერიოდში განხორციელებული დასაბეგრი ოპერაციების საქონლის ექსპორტისა და საქონლის რეექსპორტის თანხის ჯამიდან ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას, რომელიც განისაზღვრება როგორც სხვაობა დასაბეგრ ბრუნვაზე დარიცხულ დღგ-ს თანხასა და ჩასათვლელ დღგ-ს თანხებს შორის. უკუდაბეგვრის წესით დარიცხული დღგ-ს თანხის გადახდა ხდება მომსახურების გაწევის მომენტიდან მომდევნო თვის 15 რიცხვამდე. დღგ-ს გადამხდელის მიერ უკუდაბეგვრის წესით ბიუჯეტში გადახდილი დღგ-ს გადახდის დამადასტურებელი დოკუმენტი ითვლება საგადასახადო ანგარიშ ფაქტურა და შესაბამისად იგი დადგენილი წესით აისახება დღგ-ს დეკლარაციის ტრიკონზე. ბიუჯეტში შესატანი დღგ ასევე მოიცავს საქონლის იმპორტისას ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას და საქონლის დროებითი შემოტანისას ბიუჯეტში შესატან დღგ-ს თანხას.